მე მომეცას საშუალება რომ მოსახლეობის ნაწილს მივმართო და ჩემს კოლეგებს სიტყვი ძალიან ცუდი მდგომარეობა ქალაქში ყველა ის საწარმო დაწესებულება რაც ქალაქში ფუნქციონირებს იწვევს სერიოზულ დაბინძურებას სტანდარტებზე დღეს დროს არ წაგართმევთ მე ვთხოვეთ ჩემს კოლეგებს რომ თუ თქვენ სურვილი გექნება შევხვდეთ და დეტალურად გავიაროთ ეს საკითხები თქო აქაც უპატივცემულობა იყო გარემოს დაცვის სამინისტროს მხრიდან როდესაც გამოიგზავნა კოორდინატები თითქოს სადაც დამონტაჟებული იყო ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ხარისხის შესამოწმებელი ხელსაწყო და მე ჩემს ერთ-ერთ კოლეგასთან ერთად ახლა თვითონ იცის ვისთან ერთადაც მოვიარეთ ეს ყველაფერი ვერ ნახეთ ეს ხელსაწყო და უფრო მეტიც როდესაც მოვითხოვეთ კოორდინატების დაზუსტება თუ სად იყო განლაგებული ეს ხელსაწყოები რომელიც რომელმაც გაზომა და თქვა რომ ფანტასტიკური ეკოლოგიური მდგომარეობა გვაქვს ქალაქში დამეთახმება მერიის შესაბამისი სამსახურის ერთ-ერთი თანამშრომელი რომ ესეთი კოორდინატები არათუ ფოთში არამედ საქართველოს რეალობაში საერთოდ არ არსებობს საერთოდ სახელმწიფოს და ჩვენ როგორც ადგილობრივ თვითმართველობას უნდა ჰქონდეს სოციალური პასუხისმგებლობა არ ვეთანხმებოდი ჩემი ძირითადი პრობლემა ყოველთვის ეს იყო წინა ხელისუფლებასთან ნუ ეხლა ჯერჯერობით არ ვიცი რა არ მაქვს გარკვეული პოზიცია რომ აბსოლუტურად არა აქვს ხელისუფლებას და ბიუჯეტიც არ არის შესაბამისად დასახული სოციალური პასუხისმგებლობა საკუთარი მოსახლეობის წინაშე. კიდევ ერთხელ ვამბობ, ნებისმიერ ფოთოლს და მეც მათ შორის. პულსი რომ ამიჩქარდება უკვე მეშინია იმისი, რომ ვაიმე ამ ქალაქში რამე შველება. ეს არის დღეს რეალური მდგომარეობა. თითეულ ფოთოლს ამის საშიშროებას. კარგია 112, ძალიან კარგია რომ შენდება, მაგრამ თქვენ ალბათ ჩემზე უკეთ იცით, რომ 112-ის მშენებლობა როცა დაანონს დანოსტა. საჭირო იყო წარმომადგენლის სპეციალისტად, სპეციალისტების აზრს არ იზიარებენ. ჭირდებათ ექიმებს, რა თქმა უნდა, გაუმჯობესებული და ნორმალური პირობები, მაგრამ ეს ქალაქს აჭირდება. შეიძლებოდა ქალაქის მოთხოვნებთან დაკავშირებით, ოღონდ მოქალაქისთვის სულ ერთია, კარგი პირობებიდან მივა ექიმი თუ ნუ სამწუხარო ძალიან ცუდ პირობებში ცხოვრობდნენ მართლა ვაღიარებ. იმიტომ რომ დღეს ევროპაში ეს აი ეს ინფორმით რა ფორმითაც დღეს არის ჩვენთან ქალაქში გადაუდებელი სამეცნიერო დახმარება ეს кейსი ქვია ჯერ აღარ არსებობს ეს ფორმა იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება საწრაფო გადაუდებელი დახმარების სტაციონარი ეგრეთ წოდებული ემერჯენსი რომ წვავე პათოლოგიური მდგომარეობების დროს არ დაიღუპოს ამ სტატისტიკა მოქალაქე არავინ არ აწარმოებს მე ზუსტად ვიცი ცალკეული შემთხვევები რომ იმის გამო რომ რეანიმობილი ქუთაისიდან თუ ბათუმიდან თუ რა ვიცი საიდან არ ჩამოვიდა ამის გამო მოქალაქეები იღუპებიან მაგრამ არ თვითონ იციან როგორ დაიცვან თავიანთი უფლება